გაგრაში პლუს 22 გრადუსია მოსალოდნელი და უმეტესად ღრუბლიანი ამინდი, სოხუმში პლუს 27 გრადუსი და აქაც უმეტესად ღრუბლიანი ამინდი გოლოდება, ზუგდიდში პლუს 27 გრადუსი, მესტიაში კი წვიმს პლუს 23 გრადუსი. რაც შეეხება ფოთს, აქაც ღრუბელი იქნება და პლუს 26 გრადუსი. ბათუმში პლუს 25 გრადუსი და ღრუბლიანიცა. ოზურგეთში პლუს 27 გრადუსი. ქუთაისში პლუს 29 გრადუსი და მზეღრუბელში იქნება, ამროლაურშიც დარჩება მზეღრუბელში და პლუს 30 გრადუსია მოსალოდნელი. რაც შეეხება ახალციხეს პლუს 29 გრადუსია ნავარაუდევი. ბორჯომში პლუს 28 გრადუსი და უმეტესად ღრუბლიანი ამინდი აქაც. ბაკურიანში პლუს 23 გრადუსი. გორი პლუს 30 გრადუსი. ცხინვალში პლუს 28 გრადუსი. სტეფანწმინდაში წვიმს პლუს 20 გრადუსამდე მოიმატებს ტემპერატურა. გუდაურში წვიმა იქნება და პლუს 17 გრადუსამდე დათბება. თელავში პლუს 29 გრადუსი. რუსთავქალაქში პლუს 32 გრადუსი. და ჩვენს დედაქალაქში პლუს 31 გრადუსი და უმეტესად მზიანი ამინდია ნავარაუდევი ყოველ შემთხვევაში. ასე გვირდებიან სინოპტიკოსები ამ ეტაპისთვის. აი ასე დაცქერის ჩვენს დედაქალაქს მზე და ასე გამოიყურება მთაწმინდი და ფანიერი. ფანიერი ზაფხულის ამინდია. ასეა, ზაფხულია და შესაბამისად მზეც და ტემპერატურის მატებაც მოსალოდნელია.